ლექციებს კითხულობენ და სტუდენტებს ასწავლიან და რომელთაგანაც ეს პროკურორებიც არიან მათი გამოზრდილი, აი ამ პროფესორებს და აი ამ ლექტორებს მინდა მივმართო. იქნებ გამოხვიდეთ და საჯაროდ შეაფასოთ ეს კადრები და მისცეთ კვალიფიკაცია და დაეხმაროთ თქვენს გამოზრდილ პროკურორებს იმაში, რომ კარგად დაინახონ, რომელი მუხლით უნდა წაუყენონ ბრალი. განუმარტეთ ამ დანაშაულის შემადგენლობა. ეს ასწავლეთ თქვენ აუდიტორიებში. მაინტერესებს იმ პროფესორების, იმ სამართლის დოქტორების და ასე შემდეგ სხვადასხვა აკადემიური თანამდებობის პირების, ლექტორების აზრი. მე არ შემხვედრია არც ერთი მათგანის პოსტი და იქნებ მართლაც თქვენი სიტყვა გაითვალისწინონ და უფრო სწორად დაინახონ თუ რომელი მუხლი უნდა გამოიყენონ პროკურორებმა ასეთ დროს პოლიციელების მიერ ჩადენილი სასტიკი ძალადობის წამების კვალიფიკაციისას. ასევე მინდა მივმართო, ლიკამ სწორედ აღნიშნა, აი საქართველოს ბანკის მენეჯმენტს და თანამშრომლებს. ანუ რა.